გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის დოპამინის არხი და ჩემი სახელია ლაშა. უკვე 8 წელია რაც ირლანდიაში ვცხოვრობ და სწორედ ახლა გადავწყვიტე შეუერთდე YouTube არხს და გაგიზიაროთ ჩემი მოგზაურობა, ემოციები და თავგადასავლები. თქვენი მხარდაჭერა და მოტივაცია ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. ასე რომ თუ მოგეწონებათ ჩემი ვიდეოები, დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ამ არხზე არ იქნება უცხოპლანეტელები, დრამები. ამ არხზე იქნება თავისუფლება, ბუნება, ნამდვილი ცხოვრება და ბევრი ექშენი. ამ ვიდეოში პირველად დავლაშქრავთ ირლანდიის მთებს და მოვაწყობთ ჰაიკინგს. და ამაში მინდა რომ თქვენც ჩემთან ერთად იყოთ და გაგიზიაროთ ყველა ის გამოცდილება, რასაც მე შევიძე. თქვენ თუ მოგეწონებათ ბუნება, თავისუფლება, ბევრი აქშენი და თავგადასავლები, თქვენ სწორ ადგილზე ხართ. ხო და მაშინ დავიწყოთ. როგორ პირველად მგონია თავი საქართველოში, რაც აქ ჩამოვედი. ძალიან ლამაზი ადგილია მართლა. რამდენი ხალხი ყოფილა დღესაც. ჩემი აზრით. აქ არის მანქანების გასაჩერებელი. გაიჩითათო. აქ ვაჩერებთ მანქანას და შემდეგ მივდივართ ოპ. უკვე ფეხით. ფეხით გავაგრძელებთ გზას აქედან. ერთადერთი რაც არ მომწონს აი ეს ნაგავი რა, ნაგავი ყოველთვის უნდა გადაყაროთ, არ უნდა დააბინძუროთ. ესეთი ლამაზი ბუნებაა და რა არის ხა ეს ნაგავი რა. ყრიანა. დავით, რა ჩავიცვა აქ? მუშაკ ყველაფერი გადაიღო რა. ვემზადებით ახლა წასასვლელად უნდა ავიდეთ. ეს არის საფეხმავლო გზა რა, აქედან უნდა ავიდეთ. ხო და ვნახოთ აბა რა იქნება ძალიან ლამაზი ადგილია. იქ და ტბა არის რა. წამოდი ნათია ვანახოთ ტბა. ზოგი ვაფშე აქ მიდის რა, სანახავად. არც ისე დიდი გზაა მე მგონი დასავლეთ. დავით, ჩვენც აქ მივდივარ? ხო. აა, აქ უნდა წავიდეთ უკაცრავად. მე მეგონა ზევით უნდა ავთანხმდე. ერთი სიტყვით მივდივართ აი იმ ტბაზე. და ვნახოთ მერე იქიდან გადავიდეთ რა. საკმაოდ ძნელი ის არის ჩასასვლელი რა. მაგრამ ერთადერთი კარგი რაც არის ის რომ არ არის ძალიან დიდი მანძილი რა იქამდე მისასვლელად და გაგიმარტივდება მისვლა რა სიტყვით. Yes. ჩვენი დრონი ავიღოთ. ამაში ცხელი წყალი გვაქვს ხო დავით? დიახ, დიახ. ეს დააფიქსირე კარგად მოდი ნახე რა ლამაზია. ჰაიკინგისთვის მზად ვარ. წყლები არ წავიღოთ? წყლები ნატ როგორც პატარა წყალი რა. აი მანქანაში შავი წყალია. თავი ამოვიღო. ვიწყებთ ეხლა, ვიწყებთ მეგობრებო, აბა წავიდა დავითა ნახე როგორ მომზადებულია, გადაიღე. იმენა ჰაიკინგის მეფეა დავით. ცხელი წყლები გვაქვს, რაც მთავარია და ავუყვებით ეხლა გზას რა. დავით. დავითი ემზადება. აი აქ უნდა ჩავიდეთ რა. ესეთი ჩასასვლელია. დამცხება, მითხარი დამცხება. ისე გახუნდები, მაგრამ ნახე რა ლამაზი ადგილი. არა მაგრად ცივა მართლა, იმენა აი ძალიან მაგრად ცივა. სიტყვით მეგობრებო, ყველანაირად მზად ვართ ჩვენ ჰაიკინგისთვის. აუ ძალიან შავით აი იმ ბილიკზე კი. ძალიან ისეთი ადგილია, რომ აქ ჩასვლა ცოტა ოპასნია მეგობრებო. ძალიან ისა ციცაბო დაღმართია რა. ავი განახებთ ეხლა როგორი ის არის, მაგრამ ძალიან დაღმართია, რა ვიცი. არ კაი ბლომად გექნება სასიარულო. ეხლა რო გახედავ აქედან, არ ჩანს რა, ეგრე გეგონება რომ მალე მიხვალ, მაგრამ კაი დიდზე არის სასიარულო. განახებთ ეხლა როგორ ჩასასვლელია და როგორ დაღმართი. შეხედეთ მეგობრებო, აქ ვარ და უნდა ჩავიდეთ აი აქ. ნათია და დავითი ჩავიდა უკვე. ხა ჩემი ჯერია. ჩავალ და მერე აი იმ ტბაზე უნდა მივიდეთ იქ რა. ამ New Balance-ების ჩაცმა მგონი კარგი იდეა არ იყო აქ ჩასასვლელად. მაგას ეხლავე გავარკვევთ. ნუ ძალიან ლამაზია, უბრალოდ აი ნახე ღრუბლები და რავი, თვალს ვერ წყვიტავ რა, ლამაზია ძალიან. მთავარი დიდი გზა ჩამოვიარეთ რა. საიდანაც უნდა ჩამოსულიყავით, ეხლა ეს დიდი კლდე სადაც იყო, იქ მთავარი გზა ჩამოვიარეთ და მივდივართ ეხლა წინ და წინ. აუ ძალიან ტალახებია, უბრალოდ ფრთხილად უნდა იყოთ. ისეთი ტალახებია, რომ ჩვეულებრივი, ანუ წყალგამტარი ბოტასები თუ გეცმებათ, უკეთესი იქნება რა. იმიტომ რომ ძალიან ის არის. ტალახიანი ადგილია. ვნახოთ აბა იქამდე რომ მივალ, როგორ გადარჩება ჩემი New Balance ბოტასები და რამდენად ტალახიანი იქნება. მაგას გავარკვევთ. დროზე. ოპა! დავი პირველი დაცემა. პირველი დაცემა დავითისა. ახ ჩემ. ეს არის აუცილებელი, რატო იცი? ეგრევე ვერ ვიდები ხარ მერე ხო? თეთრი ფეხსაცმელები გაუშავდა ეგრე. ხე როგორი გზაა მეგობრებო? ეს გზა უნდა გავიაროთ ეხლა ჩვენ. და ნახე რა ტალახები. ძალიან ტალახიანი გზაა და ვცდილობ რომ ავირიდო ეს ტალახები რა. ფეხიც საკმაოდ ცურავს და არ მინდა ფეხი ამისრიალდეს. მთავარია ამინდმა გვაცადოს რა. იქედან ჩამოვედით. მთავარია ამინდმა გვაცადოს ეხლა. ყველაფერი კარგად იქნება. არც თუ ისე დამღლელი ყოფილა. რა ოდნავ დამღლელი არის, მაგრამ სასიამოვნოდ დამღლელია რა. მეგობრებო, ნელ-ნელა მივუახლოვდით ტბას. როგორც დავითმა მითხრა, ზევით არის კიდე ერთი ტბა რა. მეორე ტბაა და ანუ ზევით რო ადიხარ, მერე ორივე ტბას ხედავ რა. კარგად. აი საკამპინგო იყვი როგორც ჩანს. ეს ტბა. პირველი ტბა დავლაშქრეთ. მივდივართ მეორე ტბაზე. ესე? კაი. ხანის ქალები რო იყვნენ, მაგათ მას ეგ მითხრეს, რომ ანუ ეგ ბოტასებითო სადამდე გინდაო შენ წასვლაო, მაგ ბოტასებით შორს ვერ წახვალო რა. მეთქი შორსაც წავალ და იმის ექითაც წავალ და აი განახებთ ეხლა ისე კარგად წავალ. ამ ბოტასებით დავიპყრო მწვერვალებს, თო მწვერვალებს დავიპყრო. ძალიან მაგარი შეგრძნებაა რა პირველად. აი ძალიან მაგარი პროსტა. ჰაერიც ძალიან მაგარია და აი რავი ძალიან მაგარი ატმოსფეროა რა. ესეთი თუ დამხვდებოდა, აი მართლა არ მეგონა რა. აუცილებლად აი ყოველთვის წამოვალ ხოლმე, აი ყოველთვის როცა დრო მექნება, ერთი სიამოვნება აქ წამოსვლა. სათვალეების გარეშე უნდა დავტკბე ამ სილამაზით. ვაუ! აუ ძალიან ლამაზია. ნახე რა. ულამაზესია, აი ძალიან ლამაზია, ძალიან. ერთი სიტყვით, ამ ტბას ხო მოუახლოვდით ეხლა რა. ეს ტბა ხო არის და ეხლა მეორე ტბას უნდა განახოთ. ორი ტბა ამას შეხედეთ. ძალიან ლამაზია, ძალიან, ძალიან ულამაზესი ადგილია. ცოტა მოიღრუბლა, იმედია არ იწვიმებს. დამახასიათებელია ირლანდიისთვის წვიმა, მაგრამ ვიმედოვნოთ, რომ არ იწვიმებს. ერთი სახლია ამ ტბის პირზე და ეგ უნდა გამოვაჩინო, ეგ მინდა ძალიან რომ გამოვაჩინო და განახოთ რა. ანუ ვიღაცა იქ ცხოვრობს და რა ბედნიერია. მე მგონი ამას ეს სახლი სადაცაა, საკუთარი ტბა მაგის რა. ხო და ანუ ამ სახლის საკუთარი ტბა აქვს გაკეთებული.. როგორი სიწყნარეა მეგობრებო, შეხედეთ. სახლი. ეს არის სახლი და ანუ ჩვენ უნდა ავიდეთ ეხა ამ მთაზე, სადაც ესენი ადიან. აუ, არ არსებობს. ადაო. ეხლა თქვენ განახებთ როგორ მიდიან ლომები. ეს არის არწივის კლდეს ეძახიან, Eagle Creek. აუ. აი იქ უნდა ავიდეთ სუზები. წამოდი აზი თან ია. მე ეს მოვდივარ. აქ შენი ჩა. Don't worry, მოვდივარ. არწივის კლდეზე უნდა ავიდეთ რა. აი დამობდენელი ყოფილა ისე იქ რა. მიდი, მიდი, მიდი. ძალიან კალათიანია რა. აქ ალბათ წინაში დავითა ყოჩაღად მიდის. საკიფათო იქნება რა, ფეხი არ დაგიცვას. დავითა ნამყოფია ეხლა და არ ეშინია. სიარულის და მიდის და მიდის. აი აქ არის ბილიკი. აქეთ გადმოდი, აქეთ არის ბილიკი. მიდი, მიდი, შენ იარე, მე მივხედავ ჩემ თავს. ძალიან მკაცრი ოპერატორი ყავს. არ ვიცი რა ხება. საკმაოდ დამღლელი ყოფილა, მაგრამ ღირს რა. ღირს, ძალიან მაგარ გამოვიდა. როგორი სილამაზეა შეხე. მაინც არ ჩანს ორ ტბას შუა რო ხარ. Eagle Wolf. აი მე აქედან მავიდეთ. ო, უნდა ეძებოს მარტივი გზა. ო, ლაშო. მე მგონი არ ღირს ეგეთი რაღაცეები რო ასწავლო ხალხს, სანამ შენ თვითონ ისწავლი. მე არ ვურჩევდი შენ ადგილას ეგეთ რაღაც. რაღაც ჩორნი ხოდები იცის მე. რაღაც ჩორნი ხოდები იცის, ამან მოვეჭვე. აუ ძალიან კაი. დავით, აბა სად ხარ? დავით! გაიღიმე აბა. უ! სადამდე მივედით? შეხედე და საიდან დავიწყეთ? აი იქიდან დავიწყეთ, აი. იქიდან და აქამდე ამოვედით. რამდენი ხანია დავით რაც მოვდივართ ის, ა? 45 წუთი. 45 წუთი, კაროჩე გაუჩერებლად ვერც გავიგე რა. ისე მოვდივარ რომ ვერც გავიგე. ჰა ვაგრძელებთ გზას ახლა. ე როგორია? ციცაბო აღმართია. აი, მაგრამ ღირს რა, ღირს იმენა. ძალიან მაგარი შეგრძნება. გავიოფლეთ, მაგრამ ძალიან კაია რა, აი ძალიან. ძალიან გვისწორდება. უბრალოდ შეხედე ხედს. როგორი ლამაზია, ორ ტბას უყურებ, აი ორ ტბას გადაყურებ ზევიდან რა. ამას ეძახიან არწივის კლდეს. Eagle Creek. არწივის კლდიდან უნდა გადმოვიხედოთ ეხლა და აი ამ ლამაზ ხედიდზე უნდა დავტკბეთ. არწივის კლდიდან, მეგობრებო, არწივის კლდიდან. თავისი პლიაჟი აქვთ იქ გაკეთებული. პატარა ნავი, სახლი. რავი, ულამაზესია, რა ვთქვა. ბუნების ძალა აი ვაფშე სხვაა რა. აი იქიდან ჩამოვედით, აი შეხედე. იქიდან მანქანების სადგომი რა. მანქანების სადგომია და იქიდან აი ეს კლდეები და ესენი გამოვიარეთ და ამოვედით აქამდე რა. და წასვლის დროს უნდა გადავიდეთ აი იმ გზიდან, აი იქიდან ნახე. აი ესე უნდა ჩავიდეთ მთებიდან და მანქანების პარკინგებამდე მივიდეთ რა. რავი. წამოდი აბა იქით გადავიდეთ ახლა და გადავიხედოთ იქიდან. რა. აქ დაჟე ხალხი არის ამოსული, ანუ დადიან რა. ირლანდიელები და ისინი. რა სილამაზეა, შეხედე. ეხა ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ მინდა რომ ვიყვირო რა. მერე იყვირ. მაგარია და ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზია. აი ისიც ორივე ტბას ერთი ადგილიდან. ხო, ორივე ტბას ხედავ ერთი ადგილიდან რა. თან ამინდმაც მოგვიწია რა, ანუ კაი ამინდი მოგვიწია, არ წვიმს და ეხლა ჩვენ ცხელი კოფე დავლიო. მეგიზია უკვე აქ ჩამოვჯდეთ. To our city fair, old I. The armed lines of marching men in squadrons passed me by. No pipe at home, no battle drum did sound at loud tattoo, but the Angelus bells o'er the Liffey swells rang out in the foggy dew. Right proudly high in Dublin town hung they out a flag of war. 'Twas better to die neath that Irish sky than that silver saddle bar. And from the plains of Royal Meath strong men came hurrying through, while Britannia's hounds with their long-range guns sailed through in the foggy dew. ყავაც დავლიეთ მეგობრებო, ამოვედით. აი ისეთი ადგილია მართლა ყვირილი რომ მოგინდება რა, ძალიან მაგარია. ეხლა გავაგრძელებთ გზას. ძალიან მაგარია. ნათიას შეციება ცოტა. დავითი ნათია აგერ, ეხლა გავაგრძელებთ გზას. მაგრამ ძალიან იზი და იგივე გზა და ძალიან იზი საათ ნახევარი. კაი იდეა. ძალიან იზი საათ ნახევარი. მეგობრებო, ძალიან ვისიამოვნე. ძალიან მაგარი იყო და ვაიბია რა, მოკლედ აქ ანუ ძალიან ლამაზია ეხლა. გამოჩნდება რა ხეები და ისინი. უბრალოდ დეკემბერია, მოგეხსენებათ და ანუ ძალიან ცივა რა. აი უბრალოდ გზას შეხედეთ მეგობრებო და აი ხედი, ლამაზი ხედი, ეხლა მიკროფონი არ მაქვს რა სამწუხაროდ. და მიწევს რომ ყველაფერი ტელეფონის მიკროფონით გადავიღო. აი ესეთი გზებია. სულ ესეთ გზებზე მიდიხარ. რა თქმა უნდა, ეხლა წვიმიან ამინდში. აი ნიუ ბალანსებში. რომ გითხრათ, მართალია დაისვა რა, მაგრამ გამიქეჩა რა, აი ნათია და დავითის ესე არიან ასულები და აი უბრალოდ აქედან შეხედე როგორი სილამაზეა, აი ძალიან ლამაზია. ძალიან. თვითონ ინტერსტელარია. კაროჩე გაუვალი გზა, ყველა წავიფეხვეთ აქ რა. გაიცი ლაშა. სასიკვდილო ნომერი. გადარჩა. კი ძმა, კი. მაგრად ვიფორთხიალე და ეგ ჩემი ნიუ ბალანსები შეიწირა, მაგრამ არა უშავს. ღირს. ნელ-ნელა უახლოვდები პარკინგს. ერთი სიტყვით მაგარად ვიფორთხიალეთ რა. აუ, ფეხი შენ ხედე სად ჩამივიდა, აი ამას შეხედეთ პროსტა. შეხედეთ რამხელა ის არის, ანუ მიდიხარ და გგონია რომ არ არის არაფერი ჩვეულებრივი მიწაა და ანუ ფეხს დააბიჯებ თუ არა ეგრევე ეფლობი რა ტალახში. ხო და ძალიან ისეთია ფრთხილად უნდა იყო იმენა თორე შეიძლება ყელამდე ჩავარდე. ნელ-ნელა მოვშორდით ჩვენ ტბებს და მანქანის პარკინგისკენ მივდივართ და ვცდილობთ რომ არ ჩავარდეთ რა. ტალახია თუ რავი რაღაც ჭაობებრივი ადგილებია, აი ძალიან ის არის რა. ძალიან სახიფათო ადგილები, აი უბრალოდ დააკვირდით ნაკვალები და ისინი ფეხის სადამდეა ჩასული რა. აუ, იქ იცი კიდე იმენა. კაროჩე მაგარად ვიფორთხია. მეგობრებო, ხელები, ფეხები სულ ტალახიანი მაქვს კიდე. არა, არა, New Balance ძალიან ცურავს. ძალიან ძალიან ცურავს New Balance-ები. არ გირჩევთ რა. აგარია ძალიან რა. დაცემაც კი ასწორებს. ისეთია. ფუ. შეხედეთ აი. აქამდე ჩამოვედით. აი იქ ხედავთ? სად არის აი? აი აქ ვიყავით. აი ამ ადგილზე, აი ესე წამოვუღევით და ეხლა ვართ აქ. ეხლა ძალიან ცოტა დაგვრჩა პარკინგამდე და პარკინგზე შემოგიერთდებთ რა. ჩვენ ეხლა გავმშვალდებით. ჩვენს ბინძურ რა? ბუნებიდან წამოღებულ სითბოს და სიყვარულს ჩავალაგებთ ხელოფლებში. <laughs> უარყოფითი აურები. დავტოვებთ ჩაი, ცხელი ყავა. პარკები და ისინი ჩავალაგებთ ეხლა ჯვარ ტანსაცმელებს და ნათი? ფეხსაცმელები აქ ჩაყარე, თუ გინდა. გზაში. კიდე შემოგიერთდებით. კაი. ჯოს. ჩამოვედით. ცოტა გავთბებით ეხლა, აი ძალიან შეგვცივდა რა, ზევით ისეთი ადგილები იყო, რომ მაგრად ვიფორთხიალე მე პირადად დავით ასე. ხო ჩვეულებრივ. ხო, კი. ძალიან მაგარი. უარყოფით ენერგიებს ვტოვებ. გინდა? ეგეთ არ არის როგორც აღარ გინდა? კი, მე ეს უკვე გადაიგე სადმე. აი მართლა მანდა მოდი რომ აიხმაურო. დაცლილი ჩამოდიხარ რა იმენა, აი მთელი ენერგიებისგან ძალიან მაგარია და ეხლა სითბოში რო ჩაჯდები სიცივესგან, აუ ისე ტკბილად დამეძინება, ახლა ისე ტკბილად დამეძინება. და დაძინებამდე ჯერ გზაში. ამასობაში ჩამოგვაღამდა მეგობრებო, სახლისკენ მივდივართ. ქართული მუსიკების ფონზე რა. რავი, შთაბეჭდილებები ძალიან მაგარი იყო. ვერც გადმოგცემთ ეხლა ისე. და რავი, იმედია მალე დავდებ ამ ვიდეოსაც და ეს ქართული ნოტები ყოველთვის ჩვენთან ერთად არის და ყოველთვის ჩვენ დაგვდევს ესე რომ ვთქვათ რა. და დავიდეთ. აბა დროებით და თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, რავი, მოტივაციაა რა ჩვენთვის პირველად ვიღებ რა ესეთ ვიდეოს და ესეთი კონტენტი პირველად მაქვს რა. ეხლა ეს კონკრეტულად კონტენტი არა მაქვს, მაგრამ რაც გამისწორდება ესე გადავიღებ ამის მერე ყველაფერს და გაგიზიარებთ რა. მადლობა დიდი ყურებისთვის და აბა თქვენც კაი დღე გქონდეთ..